Cuarlis municipalității Sopel Shilda streși isev hanzaria stichias mehanzre mașole biucă meotre dreia ebrțuian. Trezdilidan mușeoba ganahla aviațiam romelic hilodobis arsebobis gamusa mușeob și monațileobas droebit verirebda. Sagangebo situația bismartui samsahuris gadat scotilebit. Hanzris drouad liquidații smiznit gaizer dat soț halidzalis raudenobat. Adgelze imqopeba chveni gadamrebi jgupi. Ana, mogesalmebit, Ana Nodia imqopeba akhla shemtkhovis adgelze, konkretulad ra xteba stikis epicentrshi. Da, ახლობით ნახევარი საათის წინ განაახლა ავიაცია მუშაობა, აქამდე მათ ვენფრენებს მუშაობა შეწყვეტილი ჰქონდათ, რადგან რთული ხილვადობა იყო და ამ ხილვადების არქონის გამო ისინი ვერ მუშაობდნენ. Მაყურებელი კარგად ხედავს ჩემს უკან თუ რა მდგომარეობა მთაზე, როგორი დაკვამლიანება, სამ ვერტფრენთან ერთად ჩართულია 800-მდე ცოცხალი ძალა, ესენი არიან ეროვნული გვარდია, მეხანძრე მაშველები, რეინჯერები და ასევე ადამიანები, ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ცდილობს, რომ ჩააქროს ხანძარი. Რა უშლის ხელს და რატო ვრცელდება ესე მარტივად, რეალურად არის მიუვალი ადგილები, რელიეფია მთის მიუვალი და ამისათვის ჩართულიყავთ სპეციალური ტექნიკა, რომ გაიყვანონ გზები და როგორც წყლის ჭავლის გადატანა მოხდეს, ისე მოხდეს ცოცხალი ძალის გადაყვანა. Არ შეუჩერებიათ მუშაობა მაშველებს და მინდა გითხრათ, რომ კონკრეტულად თუ რა ფართობზია გავრცელებული ამ ინფორმაციას ჩვენ არ ფლობთ, ამბობენ რომ დაახლოებით 20 ჰექტარზე და ასევე რა რაოდენობის კერებია, ზუსტი ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს ამის შესახებ, თუმცა არ შეჩერებულა მუშაობა და ახლაც გრძელდება ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები. Ხანძარზე აქტიურად მიმდინარეობს ლოკალიზაციის და ლიკვიდაციის სამუშაოები. Გასული ღამის განმავლობაში, ფაქტობრივად მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე იყო მობილიზებული მეხანძრე მაშველები, რომლებიც ახორციელებდნენ საქმიანობას. ასევე ქრობის სამუშაოებში ჩართული არის თავდაცვის სამინისტროს შესაბამის ქვედანაყოფები, ასევე ვერტფრენები. Რელიეფის სირთულიდან გამომდინარე კვლავ მოხდა დამატებითი ცოცხალი ძალის შეყვანა, ასევე მძიმე ტექნიკის მობილიზება. Მძიმე ტექნიკის მობილიზება განპირობებული იქნა იმით, რომ ტყეში მოხდეს გზების გაყვანა, რათა არ მოხდეს ხანძრის გავრცელების კერები. ასევე ვერტფრენი ჩართულია ისეთ ლოკაციებში, სადაც ფაქტიურად ვერ ხერხდება ცოცხალი ძალის შესვლა. 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს სოფელ ჩილდის მიმდებარე ტყეში გაჩენილი ხანძრის სალოკალიზაციო, სალიკვიდაციო სამუშაოები. ხანძრის კერებამდე მოხერხდა წყლის მიყვანა, ასევე მძიმე ტექნიკის საშუალებით მიმდინარეობს გზების გაჭრა. ხანძრის ქრობით სამუშაოებში მეხანძრე მაშველებთან ერთად ჩართულია ეროვნული გვარდია, ასევე სასაზღვრო პოლიციის ავიაცია. Მაყურებელ შევახსენებ, რომ უკვე მეოთხე დღეა სოფელ შილდას ტყეში, ეს არის ყვარლის მუნიციპალიტეტი, რაც ხანძარია და რეალურად არა ათეულობით და ასეულობით ადამიანი ებრძვის, რომ ჩააქროს ხანძარი. ეს არის ხშირი ტყე, ფოთლოვანი კულტურის ტყე, აქ ბევრია ხმელი ტოტები, ნაფოტები და ხელებით ცდილობენ, რომ თქვათ გახშირონ ის ადგილები, სადაც არის ნედლი ხეები, რომ არ მოხდეს ცეცხლის გავრცელება და ჩვენ ხშირად საუბრობთ იმ ზარალ რა ჩვენ მოგვაყენდა, თუნდაც ბორჯომის ხანძარმა, წინა წლებში წაღვერის ხანძარმა და საუბრობთ თუ რამდენი როგორ გაფუჭდა ბიო მრავალფეროვნება, თუმცა გვავიწყდება ვთქვათ, რომ იქ არის ცხოველები, ფრინველები, ენდემური ჯიშის ცხოველები და ფრინველები საქართველოსი, რომლებიც ახლაც ამ წუთებშიც არიან საფრთხის ქვეშ. Მადლობა ანა, პირდაპირ ეთერში ანა ნოდია საუბრობდა.